Mire, ¿a qué te Uribe Geli? Ahí es. Nila, Nila. Caniar Ahí es. A qué me gobrebo. Ahí es. Camar yo me gobrebo, dgis video, egeti adamianis tuis, romelis game virginaps. An uchirs tadzineba. Ak stresi, shesputwebi. Და მაგ მსგავსი პრობლემები. ეს არის ეს წერტილი, რომელიც დაგეხმარება სამ ტუთში, რომ დაიძინოთ. დიახ, მეგობრებო, ეს წერტილია, თქვენ უნდა იპოვო ეს წერტილი თქვენ ხელში, რომელიც დაგეხმარება სტრესის ჩამოყვანაში დაბლა და როცა გინდა საგამოთი უჭირს ღამე ადამიანს დაძინება. Უფრო მეტად მოკუცი ადამიანებს. Game ვერ ძინავს კარგად. Დადიან და მე მთელი დღე ენერგიულად არ არიან. Იმიტომ ბოლომდე უყურე ვიდეო, თუ გაინტერესებს, როგორ უნდა დაიძინოთ 8 საათი გემრიელად ბავშვით. ჩვენი ქელებში და ჩვენი ფეხებში არის ეს წერტილები, მეგობრებო, რომელიც ვენებში, ჩვენი ვენები, ჩვენი სიმპათიკური სისტემა, პარასიმპათიკ, ჩვენი ნერვეზული სისტემას აკონტროლებს. თქვენ აი ეს ბოლო ორი თითი. ნახე მეგობრებო, ბოლო ორი თითი. აქ შუაში ესე დახაზე და ბოლოსკენ რომ მოდიხარ ეს წერტილი, აქ არის რაღაცა მაგარი ძვალი. აქ რომ მორცები, სადაც იკეცება ეს ქელი, ნახე, სადაც იკეცება აი ეს წერტილია და აქ არის ცოტა ღრმა ადგილი. ეს ადგილი, ნახე მეგობრებო, აი ეს დაახლოებით ერთი თუთი ეს ადგილი, აი ესე ძალით სტიმულაცია უნდა გააკეთო. ორივე ხელში, მეგობრებო, ეს წერტილი ჩვენი ცენტრალური ნერვეზული სისტემას ასტიმულეთ. ასაკირო იმატება, მეგობრებო, ეს არხები იბლოკება. იმიტომ თქვენ არადროს არ გამოგიქენია. ეს პროცედურა, როცა მანქანაში ხარ ან სადმე მიდიხარ, მაგის წინ არ გააკეთო. იმიტომ 3-4 თუთში, მეგობრებო, დაიძინება. თქვენი იგრძნობს, რომ უკვე სუგბუქი გაქვს თავი და გინდა დაწოლა. რა უნდა გააკეთო? ერთი თუთი დაახლოებით სტიმულაცია ხო აკეთებს ესე? ორივე ხელზე აკეთებს. ესე ვაჩვენებს ერთი ხელი. Da mere aketeps ori vekeli. Aies. Nila nila. Kaniar gatsalo. Aies. Ache me gobrebo. Aies. Es procedura me gobrebo da gekhmareba tkhueni parasimpatiuri nervozuli sistemas. Daje da gekhmareba tkhueni gulis სისტემისთვისაც კარგია. ამას ხვია ინგლისურად გულის მეშვიდე წერტილი, მეგობრებო. ეს წერტილი, ეს სტიმულაცია აკეთებს ყოველ დღე ღამე ძილის წინ და კარგად დაიძინე. კიდე ქელს უშლის ძილს, მეგობრებო, ტემპერატურა. თქვენი ოთახის ტემპერატურა ყოველთვის მეტია, იმიტომ ეხლა არის ზამთარი. ეს გათბობები არის აწეული თელი დღე და გამე. შიგნით არის ტემპერატურა ზედმეტი თქვენი ოთახში, სადაც ძინავს. მაქსიმალური ტემპერატურა იქ თქვენი ოთახში, სადაც ძინავს, უნდა იყო 20 გრადუსი. გარეთ, სადაც ცხოვრობს, იმაზე 4-5 გრადუსით ნაკლები. იმიტომ, რომ კარგად დაიძინოთ. ყოველთვის ოთახის ტემპერატურა 20-ზე მეტი არ უნდა წავიდე. ტემპერატურა რას მეტია, ჯანგბადი ნაკლებია. იმიტომ ეხლა ქვეყანა ესეთი რა პროდუქტი იყიდება, ჯანგბადი რაღაცა წარხები ხო იყიდება, მეგობრებო, სახლებში რო უდგია ხალხს, ჯანგბადი რო უმატებს. ნაკლებად ქონდე ოთახის ტემპერატურა და ძილის წინ ფანჯერები გააგე, ცოტახანი გაანიავე და უფრო გემრიელად დაიკიდე, მეგობრებო. ძილის წინ ყოველთვის ჯვანე ჩაი პლუს
გვირილის ჩაის შერეული აუცილებლად უნდა დალიო. ჩვანე ჩაეში შედის ბუნებრივი EGCG არის ერთ-ერთი ანტიოქსიდანტი, მეგობრებო, რომელი ამცირებს ოქსიდური სტრეს, შეშფუთვები და ადამიანი რო თელი დღე სხვადასხვა ნაირი სტრესია. ნებისმიერი ადამიანი ბავშვიდან დაწყებული მოკუცი ადამიანი ყველა სტრესია. არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის. მოვიდა ვინც გახილა თვალი ამ სამყაროზე, პატარა ბავშვი სტრესია, როცა დაგვიანდება საწმელი. სტრესი ყველას აქვს, მეგობრებო. იმიტომ ყოველთვის გვირილა პლუს მწვანე ჩაი ორივე ერთად დაამატე და ძილის წინ დალიე. ეს სამი რჩევა ჩემგან არის, მეგობრებო. თუ გააკეთე ესე, თქვენ გემრიელად დაიძინება და უფრო ერთი რამეც კიდე მოგიმატებს. კეფირი. კეფირი თუ იშოვე თხის ან ცხვრის რძით გაკეთებული კეფირი. საუკეთესო იქნება. თქვენი ნაწლავში იბადება ეს ყველა ჰორმონი. კორტიზოლი ჰორმონი, მელატონინი, ყველაფერი. ჩვენი ბაქტერიები, კარგი ბაქტერიების საჭმელია პირველი, საუკეთესო საჭმელია კეფირი. ისინი თუ კმაყოფილი იქნება, ყოველთვის კარგი ჰორმონი დაიბადება და თქვენ სტრესში არ იქნები კარგად და გემრიელად დაიძინებს. და კარგად თუ დაიძინებს, ადამიანი ძილის წონაში იყლებს. ძილში, თუ ხარ ძილში, განვითარდება ყველანაირი კარგი ჰორმონები. იმიტომ გისურვებთ კარგი ძილი და ყოველთვის გააზიარეთ მეგობრებში, გამოიწერე არხი. კარგად და ბედნიერად.